სანტონიო თუ აიყვანს, ძალიან კაი იქნება ჩემი გადით პოპოვის ხელში, მაგრამ დაიკაჩი. ბოსტონში დიდი ალბათობით, იმიტომ რომ ნუ უფრო მეტი პოტენციალი აქვს და ბოსტონსთან არ ყავს ცენტრის ეგეთი პოზიცია და რომ მოხდება უკვე გუნდში, მე რეცხანერე შეიცვლება მასთან ყველაფრი და ფიქრობ ბოსტონი მოხდება ძა. ჩემი სურვილი იქნებოდა სან ანტონიო, იმიტომ რომ სან ანტონიოს ფანი ვარ, დიდი ხანია უკვე და პოპოვიჩთან კარგი იქნებოდა ბითაძე. ტორონტო მგონია რომ აიყვანს. კარგი იქნება თუ ლეიკერსი აიყვანს. და იდეალური იქნება თუ ლებრონ ჯეიმსთან ერთად ითამაშებს. კაზინს თუ უშვებენ ცენტრი აკლიას და გოლდენ სტეიტს რო აიყვანა ძალიან გამიხარდებოდა. მინდა რომ ლოს ანჯელეს ლეიკერსში აიყვანონ, იმიტომ რომ თავს უფრო კარგად გამოაჩენს. შეიძლება ატლანტა ჰოქსმა აიყვანოს, იმიტომ რომ ცენტრზე წირდებათ გოგასნაირ კალალუთელი, დიდი შანსი აქვს ამ გუნდში კარგად თამაშის და თავის კარგად გამოჩენის. მინდა რომ კლივენ კავალიერსში იყოს, თუმცა ვერ აიყვანს, იმიტომ რომ დრაუცი არ დგას. მინდა რომ აიყვანონ ბოსტონში. იმიტომ მინდა რომ ბოსტონს ნაკლებად ყავს ცენტრი რა და მინდა რომ ან უფრო მეტი სათამაშო დრო ქონდეს და მაგით. ხომ სუბუქი ხტუნია ცენტრები რო არიან. იბაკა მაგალითად. ეთაძე უფრო შაკილონილს ყავს ზომებით. შენი აზრით გავს კოვი ბრაიანს. სპეციფიკური სტილი აქვს და რა ვიცი არც ერთ კალათ ფურცელს არ ყავს. ალბათ უფრო იოკიჩს თავის მონაცემებით, პასით. ასეთ არა უფრო მოედნის ხედვით, უფრო განსხვავებული სტილი აქვს ჩემი აზრით გოგას. მაგრამ იოკიც უფრო გავს.